Safiri tamamı sata, datı sata, datı mı dişe suni sata. Çünkü tarz mertin. Mertin dağlı tut, mertin dağlı kalır. Diskurt kevat, kalıba, madri. Sekreti yarım kurulu sarsı tüket adas. Şekil ziyat, balas diskurt kevat. Ama isim adı, dres ube. Mesamet riyariz ve dedi varmış. Dedi var vada et o, bot kevat. Mesamet ürbet kovdu. Deniz kanos, tüket dağın verir. Deniz kanos. Ve savutsar et, dedi var var. Ümüş olumalı siyaret. Tüm varmışı adamın suğuluyor. Adamın tutumu sata, sakutar sul senizade göre biz sulu katmıyoruz. Hayvanların kadar başı etir. Hayvanların rehi de ödüysen su, amzade su, tabiz mitsa su. Cero, mitsa su katmıyor, katmıyor da su. Amerikan farkı biz gavlada biz gavlada katmıyor da su, cero mitsa su. Ne de, daha muşar öz mitsa su. Da daha muşar bu mitsa şimdi de bu çatı su tez su. Sen de nasıl daha mutlu da arama sen de su. Ama bir de bir daha muşar bu mitsa şimdi tez su ara uyarak da su. Da tuğuk, ne hımayet su, okurda bu evsiz mitsa su. Saydanat beni napakı bunu da alıp biliyorsun. Hristiyan, tarafımız Hristiyan ya. Domuzat sunar o Hristes tiyareti meşin da dati var olayız, Hristes tiyareti dati var olayız. Mahru bunu da dağıt ediyorsun. Bir rol işi yok. Sakutari nebebi, sakutari ise kal var demi, öbeli tada beni sus ya. Bir rol işi adamın mesela kal var demi, biz kalmada gayet asu sakutari tutun. Gayet ise kal var demi, kal var demi veririz, adam beni sus tutuyoruz. Adam beni sudi pikrebi, zrafebi, sudi çöbrebi, sudi tesebi, yaç adam beni sıbibiz. Şedikat, ama pek öyle çoğuna bir ses çiçeğe şedikat. Adamın nasıl çeyme koymuş, kola peres arız. Ruşoba, göçe kuşanın bir narkomaniya, lotoba, furdoba, avazaroba, kantitoba. Ve o anlayı suha da uğurlar bir sonu bir apartamın eba, suisi göz, suhazı sağlıbari, çora oba. Da ata silah bir, hadi sat adamın suyu. Fakat sen ama kola bulup da, yukarı şey bu çiğli adamın suyu. Da ata şey çiğni olsun. Adamın suyu ya. Anlıyoruz. Da tuğbin de o şekilde dağıtın ama dörtesi ne şey olur? Maşin olur. Ama Allah prezident sakutari suyu gayın tavsiye olur. Ese kal var de bir o işe bir şey. Suyu da anında ver öpesin. Asak hani mi yetiyor sakutari suyu söyledir o. Ese cam İtalyan aklı var. Ese tutu o uçunda ben ise biz. Cam İtalyan aklı var. Bu kadar da su ise. İtalyan çota. Asitleri İtalyan çota. Orasitle İtalyan var. Bu ara bu şey olur. İtalyan çota. Ama bunu bir çoğuru bitirir. Bir adam ben ise işte. Sen ama adamın ama çoğuru. Bunda bir problem. Mesela o. Şeyi suyu bolunda dağıtmak, bolunda dağıtmak, ay kötü kalp böyle bir kart koyma. Gitsin, mesela şeyler de kartı ama yokurt gitme de dediğim harfa. Yokurt bir zorlu bir gitme ben bizi sınavdı. Eto da böyle bir kart var. Gansak bu tarafı bulat, dağıtsam çapı deba koyma. Ay bir vat sanat bizi ödüysat patrek et sınavdı, gazı siyan çarmıda et ustad, marfı izle dağıtken bir sene. Ustad maşin yapma, skola böyle. Böyle gidiyorum öyle şey bu deva, ise dediğim harfı zeynep oldu. Esat rahatsa, am ziyare basında bir şey oldu, ise vakla dağıt o. Ay, hamdeni rağmen yarız, Ara oynar sağ olup, sıymaz. Rom adlandı da kalmış kulübe bir daha geliyor. Rom şehri bu ekat mı oldu? Garut seyre bağımda hava de bir saat. Ara oynar sağ olup, sıymaz. Rom adlandı da dağıtsa, tatlısı kulübe. Maşı tu eset iram eder. Tu halkı şekle verdi. Daha şey gibi. O bir saat tutma başı yapıyor. O da bana beni gava oldu maşı. Raka iglesi titriyor da. Raka amtemi usak çıyor. Sun kvalat ve televizyon yaşı. Sun lağmızı. Bu sağ olup. Mardo iglesi yaşı yıkıyor. Bak halkı. Suha da narikliyor. Sağolurdu. Ama virüsü vakti edemezdi. Ve hissini bir tanesi sağolurdu. Gördü gördü yine. Ve ilk ikna nesi böyle kal su anlatılmaz. Gördü gördü gördü. Ağzı bir saçı kalmış konu. Gördü sen bir tanesi bana buraya böyle bozdu. Tuvalet esiyariz. Tuvalet ettiğim etmez. Aşırı bazı yalak var abi. Şen hadı tema su atmazdı. Şer o sağolurdu. Ağzı gördü gördü olmazdı. Şen ha tuvalet sağolurdu. Şen kıyma da yarabı sarak etten. Gördü tema şi. Yarabı sarak etten. Es adam öyle bir isim çoğunu gördü. Gördü gördü Problem var ya, bana bir şey, aramız problem var ya. Ama, hiç aramız gelip, ne masal yok ki, sen taklamı bana bir şey. Biz hani, ha, adam adam yani, sen tabi tiram yoksun. Bir rol işi o, adam yani sitmeyene şey yapıyoruz. Roma, ise de adam yani, seçmek var, ay seçmek var, ay seçmek var, adam yani, zmone başı, ise de sağ olsun seçiyor bir rahat sayıda, da böyle seklesi yaşıyor diye. Ve sen de çoğun kopya yok, böyle rahat sayıda, da ben bir nakım seklesi istiyor, böyle bir seklesi yok. Romlu bits, ziyaremiz dostur da aynı haber. Mazeti yeni vatı çok eseti midiz? İmaz kanot oyuz. Faz gavuşu da böyle ziyare. Ama bir sirtmenem hariyara. Eset de adam yani şu sirtmenem haritara da gidemez. Ese de ayla bana gemi. Bir sirtmenem sahip tut şehir kadar. İs ise de tırtı dedim orta onu. Maz ise de cep gidev. Ara ağız gazile bulun da gata ise bulun. Ama didi sağıtsak ise ayı muzmuş olur. Ama ziyare bulmuş olur. Ziyare bazı yana tutamıyor. Dedamıza ise ayı samharı şekmet ki. İsteti, didi sastavu yarık, okur ziyare biz dağı seba yok. Anu ziyare biz dağı seba,
Բերը դետալտես ուղղակի դիսաստավորդրով։ Ուղղակի հացքի ամբողջանալը ծեբա, ուղղակի ծեբա զիարելիստուիս, ուղղակի։ Մեպիս վերաբերն աթլոբա ադամենի ուզադեպ ախա, ասաշի լատուխա։ Թքեն ուզադեպի զիարելիստուիս, որ մեր եշեն ծրփելը ծիծմի պատիոսնեմի զիարելա մեյու։ Ամո թու շենի ծխորեմի ծեշի, ծեսի դիշկի զիարելաստան միախնաբա շիկլաս, շեն զիարելաս ուզեր միախ։ Ադամյան սուրմասա ծոլուսի նամուրի արգաչի։ Ադամը ռոման ծոլուսի արնանուս։ Այբեր ձանեգորադանդան միսավորիա հեմրից ձերեց
და შენ მას არ აღიარე. შენ მის მიმართ პატივისცემ მას არ გამოხატა, ვინ შენთვის ეს ყველაფერი გააკეთა. Როგორ ეს იკეთებები გიშლის? ანუ მე და მაგალითი მომიყარო თქვენ ამის რომ უფრო მარტივად გასასწრები, გასაგებია ხუთვის. აი წარმოგიდგენთ ახლა მე მაგალითად შენ უკასო ვიღაცა რო აპირებს. ვიღაცას როგორ და შენ უკ გადაწყვეტილი და მამიქალი მე რო გადამეფაროს. მამიქალის მოს არავინ არ აპირებს. მასი არავინ არ და мама რო გადამეფაროს მე და შენს მაგიკად мама რო დაიყოს წარმოგიდგენთ. მე რო დამავიწყდეს წარმოგიდგენთ ეს мамаოს გაკეთებული мама რო შენს გამო დაიყოს და მე რო წარმოგიდგენ ახლა 1000 კეთეს ვაკეთებ ვიღაცას ბინავაჩუქები ვიღაცას დავეხმარები ვიღაცას ადმილი მიიტანე და ყველაფერ შეთავს ვაწერდე ამ ყველაფერს და მე რო არ მახსოვდეს мамаოს არც დაბადების დღე არც მისი ოჯახი საერთოდ არ ვახსენებდი რომ მე აი მადამას ამხრიცი და მე რო დღე რო შენს ციკეთეს გიკეთე ეს მამიქალის ამსახურება ის ვარ ყოფილი ხომ მე შენ ამსიკეთეს ვერ გაგიკეთებდი მე შენ ვერ დაგიხმარებდი იმიტომ რომ მან მომცა მე სიცოცხლე იმიტომ რომ მე არ უნდა ყოფილიყავი არ ეს ადამიანი და მე როცა შენ ჩემს იკეთეს გაიხსენე ჩემთან ერთად მამიქალეც გაიხსენე რომ მამიქალმა გაგიკეთა შენ ეს მან მომცა მის საშუალებობა შენთვის ესე მეკეთები აი წარმოიდგინეთ ახლა შენ რო ღმერთი არ გახსოვს და შენ რო ღმერთი არ საუბრო ვინც ეს სამყარო დაბადა ვინც შენი ამბავანაზე დაბადება ინება და შენ ეს ღმერთი არ ეს ღმერთი არ ჭირდება ვერჯერ მე გამათებიან ამ თემაზე რომ ადამიანი შეიძლება მარტო პითილი იყოს და ცხონდეს როგორ შეიძლება მარტო პითილი იყოს და ცხონდეს როცა შენ ის სიკეთის წყარო არ გახსოვს ვისგანაც შენ ეს სიკეთე მოცემული ვინც ეს სიკეთის საშუალება მოხსა შენ ეს გეკეთები და შენ არ გიგამორთისერება და შენ ეს ღმერთი არ გახსოვს შენ არ მახლობ მის მარფას, შენ არ გამოხატო მის მიერ პატივისცემას, შენ არ იცი მისი ჯვარცმა, მისი ტკივილი შენთვის დათმელილი, ღმერთს ჯვარცმა არ ჭირდებოდა, ღმერთს არც გამკაცება ჭირდებოდა, ღმერთმა შენ შეგიყვარა ადამიანო და შენი სიყვარულის გამო ღმერთი გამკაცდა. რომ შენ არ გემუშა, რომ შენ არ მოგებარა, რომ შენ ესე არ მოწეულიყავი და თუ მოიკეცი და თუ დააშავა, მაშინ გამოხატე სინანული მათ, მაშინ მოვინანიე. ماشي შენი ცხოვრების წესი შეცვალა და ღმერთი მიგიღებს ისეთ როგორიც ხარ როგორც ინანუით აი პავლე მოციქულიც ამბობს გორძამოთ ეპისტოლეში ხო დასაბუსო ვერცა ამგართა ვერცა ჩუქენთა ვერცა მამათმავალთა ვერცა პარავთა ვერცა მემთვრალეთა ვერცა მაგინებულთა სასუფეველი ცათა ვერ დაანკვიდრო ადამიანები რომლებიც სამწუხაროში არიან ისინი სასუფეველში ანუ სად ანუ ღვთის წიაში ვერ მოხვდებიან და მე არცელებს და თუ ოდეს მესე იყვი და თუ რომელი სამწუხაროში ყავდო მაშინ განიბანებთ, მაშინ განიწმინდებით და გამართლეთ უფლის სახელით და მე თქვენ ყველას გამატიებ, თუ თქვენ სინანული გეკრებათ ამ ცოდვისა, თუ თქვენ მოინანებთ ამ ცოდვებს, მე მზადა ვარ მიგიღო ისეთი როგორებიც იყავთ თქვენ. ოღონდ შეინანეთ, ოღონდ მოგვიდეთ ეკლესიაში, ოღონდ დაბრუნდეთ ეკლესიაში, ოღონდ შენ ერთადერთი რაღაცა მითხარი, უფალო შემიწყალე. აი დღეს აქ საკითხავებში ეწერა საოცარი რამე იყო, რომ სამი ადამიანი შევიდაო. მეძავი ამბობდაო ღმერთო, შენ მაპატიე ჩემი ცოდვები, ხო ღმერთო, ეძავე მას ამბობდაო. მეზველი ამბობდაო, ღმერთო, მილხინე მე ცოდვილს ამას, მე ძალიან ცოდვილი ვარ და ფარისეველი ამბობდა, მადლობა ღმერთო, ესეთი კარგი ვარო. წარმოიდგინეთ, აი რამხელა განსხვავება. და დღეს როგორ აი ციტეს მეძავი გვონება, რომ იცი, მე მიმიღე ესეთი და მადლობა რომ ესეთი ვარ და მე მიღეთ ესეთი. მეზველი ამბობს რომელსაც ხალხს აღაჩერებს და ფულს ართმევს, აგერ მოაქვსა მერელა რომ ეგეთი ვარ, უნდა მეკითხოთ ესეთი როგორიც ვარ. გეუბნები რომ ნარკომანია სწორია, გეუბნები რომ ისწორია, მე ესე მინდა ცხოვრება. შენ იცხოვრე ესე, მაგრამ ღმერთის სახელით უღარ მელაპარაკები მაშინ. იმიტომ რომ შენ სინანული შეთქმულში ფარისეველი ღმერთმა არ შეიცვალა, წარმოგე ფარისეველს, ფარისეველი არ ცხოვრობდა. ფარისეველი არც იყარავდა, არც ხუდობდა, არც მუშობდა, არც არავის არაფერს არ ართმევდა. ერთ ამ დიდამოკო ნაფარზე მაყოფილი იყო რომ ეგეთი მაგარი იყო თუ ჩარებში ღვთის გარეშე და თახმერცაც ამდიდებდა როგეკითხა მაგრამ ისეთი ესეთი არისო ბეზვერეს არ გავდა ამ ამნაირი არის მას განეკითხა და იმის მიხედვით უფრო მაგარი იყო უფრო ღვთის იყო ღმერთო წარმოგიდგენ მას არაფათია ეს თან თავი შემოსავლის მიათეც ეკლესიას წირავდა ეხმარებოდა მოწყალებასაც იყო მარხულობდა კიდევაც პირამდელი კიდე შორტი მარხულობდა ის მაგრამ ღმერთს არც შენ ესეთი მარხვა უნდა, არც შენ ესეთი მოწყალება უნდა ღმერთს. ღმერთს ერთი რამე უნდა, დავით მსახურის არის. გული შემოსული და სული შემოსული და დამდაბლებული. ღმერთთან არა შეურაცხოს. აი ესეთი ღმერთი, ესეთი გული ჭირდება ღმერთს, ესეთი მონანული სული ჭირდება ღმერთს, რომელიც ღვთის წინაშე დაწინაურდება.
რომელიც შეიძლება ამპარტავანი ადამიანი ვერ ამალდებოდ ისინაში. ესე წერია ოთხში რომ ამპარტავან შემოსავს ღმერთი და შეემოსება ამპარტავნის ცხოვრება, ხოლო თავდაბას მოსცემს მადლსო და შეიწყალებს. თავდაბობის ადამიანი და როცა ესმის რომ ის შემოსოდია ისინაში, მაგის აღიარებს ამას რომ ღმერთო ვიცი, ვიცი რომ ესეთი რომ ღმერთო ვიცი რომ შეცოდეს ეს შეცინა შე პატრიარქმა ამხელა შედობის პირას როგორ აი სასწაული რამე გამოვიდა და აი აპათიეთ ხო აი თქვენ გონიათ რომ ეგეთია ხო მაგალითად გონიათ რომ ესეც უდიდა გონიათ აპათიეთ შემიდეთ თუ თქვენ ესე ფიქრობთ შენ თუ თქვენ ფიქრობთ რომ მე თქვენ ვერ გაგიკეთეთ ის რაც უნდა გამიკეთებინა ხო და ვერ მოგეკეთეთ ისე როგორც უნდა მოქცეოდეთ თქვენ ფიქრობთ რომ ეს შემეშალა პატრიარქობის დროს აღწევები თქვენ მოგხსნით თქვენ გონიათ რომ თქვენ სწორად უნდა მოქცეული ხავი სხვა განაცხადი უნდა მოქცეული აპათიეთ შემიდეთ თუ ეს ჩემი პატრიარქობა ესე ვერ ესე მე ვერ წარმართი და ვერ მოიქეთ ისე აპათიეთ აი გთხოვთ შემიდეთ მუხლებზე დაგვიდება 97 წლის კაცი მუხლებზე დაგვიდება და ყველა შენობა გთხოვა აი თუ ესე ფიქრობ აი და თუ ქრისტიანები ხართ და თუ თქვენ ჩემზე ესე ფიქრობ აპათიეთ მეტი რა უნდა გითხრა აი აპათიეთ შემიდეთ წარმოიდგინეთ აი ამხელა სიმაღლეა ქრისტიანობის და როგორ ფიქრობ და ახლა მონანულ ადამიანს ღმერთი არ შეიძლება თქვა როგორ პატრიარქს წარმოიდგინეთ რამდენი რამე შეკვლა, რამდენი რამე გააკეთა ჩვენს ეკლესიაში. მაგრამ შენ თუ ეს იარქონი მე მზადდავარ მე შეჩენდა გთხოვო. მე შეთხოვო პატიება, იმიტომ რომ ყველა ქრისტიანს საკუთარი თავი არასოდეს ის არქუსულ რამე გააკეთა. არასოდეს ამას არ აკეთებს. არც ერთი ქრისტიანი. წარმოიდგინე ჩვენ ახლა იცილების საკითხებს ვთხოვთ. წმინდა ანდრია პეტრე საკითხებს ვთხოვთ. ეს თავის თავზე ლაპარაკობს ამას. მე ფარისეველი ვარ. მე მეძავი ვარ. მე მემუშე ვარ. იცი ამას როგორი ადამიანობა ყობს რომელიც 7 წლის ასაკში მოინათლა და 7 წლამდე ეს ადამიანი ვერ საუბრობდა ლაპარაკობდა როგორც კი მოინათლა და როგორც კი წმინდა ზიარება მიიღო მან მეტყველება დაიწყო იმ წამსვე მეტყველება დაიწყო სასწაული და მთელი ცხოვრება სიწმინდით გაატარა მთელი ცხოვრება მან გაატარა მონაზვნობაში ბავშვობიდან სულ სიწმინდეში გაატარა მთელი ცხოვრება ესე წმინდად იცხოვრა ესეთი ადამიანი წარმოიდგინე საკუთართან როგორ აფასებს ეს საკითხები რომელსაც ახლა ჩვენ ვკითხულობ ეს არის მისი საკუთარი თავი შეფასება ეს მისი პირადი მოწვა იყო ღვთის წინაშე ეს ესე თქვი და საკუთართან რომ აი როგორც იმაში ეცოდა მეც ეს შეცოდე იმანო ჩაიტინა მეც ის ჩავიტინეს და ნაშაო ესეთი დამოკიდებულება აქვს საკუთარებს ესინი არასოდეს ართულებ თავს იმედრო რაღაცაში ვიღაცას აღემოდებიან პირიქით ყველაზე უკანასკნელი გონია მას საკუთარი თავი და ყველაზე უკანასკნელი საკუთარი თავს მართალი და წმინდა ადამიანები მერთვა დააგუწო მერთვა დაანახავთ და ეს უკეთეთ ამ და მაგ კუთხეა არ უგლებოდეთ ჩვენ ახლა უცოდ გავაქცევთ და ძალიან ცოტა ხანში დავთავრდება ეს უცოდ და თუ საშუალებებად კიდევ ერთი ნახევარი საათი საკითხავები გითხრებო რომ დარჩეთ და ამ საკითხებს მოუსმინოთ მერთვა დააგუწო და დაანახავთ